ჩამორჩილი გიგაშავაძე და ეს გადაცემა ხიმილაპია. რა შუები? გაიღიმეთ რა. მე დღეს შემოგთავაზავთ ორი ქალბატონის პაროდიას. ერთი გერმანიაშია და მეორე ხულოში. დედა, რაღაც პულსი მაქვს შენელებული. გაუმარჯოს ჩქიმ სამეგრელოს. რანდამჩა პენსიიდან და წამალსაც ვერ ყიდულობ. ესაა ცხოვრება? რაფერი ამიდია ვერ გეგედა და ურეკო ერთი ჩემს დაქალს. ალიო, გამარჯობა მეგრელო, რაფერი ხარ? ნანა, მუეკი. რა ვერ მიცანი ხოლო, არ გედონდიო და? ნანა, როგორ არ მიცანი, როგორ მიხდები გერმანიაში? არ გედონდიო გოგო, გერმანიაში წაი? ისე წაი გერმანიაში, ერთი არ მინახულე და კორონაი რომ ქონდა. ნანა, ჩქიმ ცოდა, როგორ ვიცოდი გოგო, რომ გადარჩებოდი, თორე რაფერ არ გინახულებდი. ჩქიმ გოზი კინახაიშო. რაც ხამ შემაქანა მგონი წლევა მამიწია. ცუცა, ცუცა, რა გჭირს გოგო რა დაგიმართო? გამითიშო. ვიშოს კანჭი, გაზეთიშო ჭამე.